არა, რო დაფრეზავდით ერთ ქუჩას, მე რამდენ ხანში გადააგებდით ხოლმე ადრე? მეორე მესამე დროს უკვე ხდებოდა მისელი გადაფრეზილზე და კომპრესორით დამუშავებულს კიდევ იმას უნდებოდათ ხოლმე თვე, 2 კვირა, 3 კვირა მაინც უნდა მოგვიხდებოდა ხოლმე. მოფრეზილს ვაკეთებთ ხოლმე მეორე მესამე დღეს. დღეს მოფრეზილი და რამდენი ხანი გავიდა, მაგალითად ტონთიოს წინ? ტონთიოს წინაც და ქალაქშიც რაც არის მოფრეზილები, ეს იმიტომ რომ მაშინ იყო სულ 20-30 კვადრატი და ეხლა არის 1200 კვადრატი არის მოფრეზული და ამას ერთი დღის ხო ვერ მოხდება იმის დაგება და გაკეთება. სამუშაოები მთავრდება 29 სექტემბერს. დანარჩენი მივდევ და მუშაობ ჩვეულებრივად. ეხლა ზოგიერთი ადგილზე თუ ასფალტის ნარჩენებია დარჩენილი, ესე იგი სულ ყველაფერი გაიზრდება 29-მდე და ჩვენ რა გავაკეთოთ, უნდა თუ არ უნდა თუ რა ხალხს გავაკეთოთ და ვიმუშაოთ. ეგრე ვიცით ბატონო ალიკა, რომ უნდა ამოთხრილი იყო დაახლოებით 10 სანტიმეტრი და მოგიწიათ 5 სანტიმეტრზე ამოთხრა, იმიტომ რომ ასფალტი მეტის არ იყოს ისკენ. არა, ითხრება 10 სანტიმეტრზე და იხრება კიდევაც შებენი და იგება 5 სანტიმეტრიანი ასფალტი.